საუბრობთ უკრაინის ამბებზე. ამიტომ აინტერესებს როლში ამ და დიმედიანა. დემოკრატიული თანამეგობრობისთვის ვლადიმერ პუტინი არის საერთაშორისო ომის დამნაშავე. Ვარ დაიწყებენ რომ გაზი გვინდა, ნავთობი გვინდა. გაზი გვინდა, ნავთობი გვინდა, გაზი და ნავთობზე ვარ. ხალია, ეს გაზი გვინდა, ნავთობი გვინდა, ეს საკითხი დგას. აი როგორც არის ეხლა. წერვალზე ისე მოუტრიალდება, უბრალოდ დასახევი გზა არა აქ ზელენსკის არა, არ ზელენსკის არა. კიდე რა ზეწოლის ბერკეტია, ამის კითხვა მინდა რუსეთზე. დასავლეთს რო სანამ მისი ეკონომიკური სანქციები მასზე იმოქმედებს, მანამდე გაჩერდეს და ბოლომდე არ გაანადგუროს უკრაინამ დაბომბვებით. რეალურად სიმართლე რო გითხრა, ამის იქით მესამე მსოფლიო ომია. ერთად ჩვენ მოგვიბრუნდეს როგორც უფრო მარტივად გადასახლება უკმას რო უკრაინისგან დამოუკიდებლობად მოგვადგება ჩვენ. ხო, შეიძლება მოგვადგეს და იგივე პირობა წაგვიყენოს ან ნეიტრალიტეტი ან ომი. ჩვენ რა უნდა ავირჩიოთ ამ შემთხვევაში? ხელისუფლების მხრიდანაც მოდის ეს ჯერ ესეთი მძაფრის სუნი, მაგრამ მეორე ესეთი მოდის აღრეული გზავნილები. 21 საუკუნის კატასტროფა ხდება. აქ ესეთი ამბავია. ვითომ არის ეს? აი მძაფრის სეზონისთვის ვემზადებით. მოგესალმებით, მე ვარ ჟურნალისტი მერაბ მეტრეველი და ეთერშია გადაცემა პოლიტქალაქი. სულ მალე ერთი თვე შესრულდება, რაც უკრაინაში ომი დაიწყო. უკვე დიდი ხანია ყველასთვის ცხადია, რომ რუსეთმა თავის დასახულ პირვანდელ მიზანს, ბლიცკრიგით აეღო კიევი და შეეცვალა ხელისუფლება, ვერ მიაღწია. ბრიტანეთის დაზვერვის ინფორმაციით, რუსეთმა შეცვალა ოპერაციული მიდგომა და ახლა გამოფიტვის სტრატეგიას მიყვება. ანუ ცდილობს ომი იმდენხანს გააგრძელოს და უკრაინას ისეთი ზარალი მიაყენოს, რომ ზელენსკი იძულებული გახდეს წაყენებულ პირობებს დათანხმდეს. როგორ შეიძლება დასრულდეს ომი უკრაინაში და რა უნდა ქნას საქართველომ, თუ რუსეთის შემდეგი სამიზნე ის აღმოჩნდება? ამ და სხვა საკითხებზე ვესაუბრებით რონდელის ფონდის უფროს მკვლევარს ალექსი პეტრიაშვილს. მოგესალმებით ბატონო ალექსი, მადლობა გადაცემაში მონაწილეობისთვის. მონებრივია ვსაუბრობთ უკრაინის ამბებზე, თქვენც აქტიურად პოსტავთ ამ თემებზე, თითქმის ყოველდღიურად იქ მიმდინარე ამბებს საუბრობთ. ამიტომ აინტერესებს როლში ამ და დიმედიანა თქვა. მოგესალმებით, მერაბ, დიდი მადლობა ამ შესაძლებლობისთვის, ამ გადაცემისთვის. რა თქმა უნდა, მთელი მსოფლიოს ყურადღება მიპყრობილი არის უკრაინისკენ. ის რაც უკრაინაში ხდება რეალურად არის უმძიმესი განვითარება 21 საუკუნეში. ეს არ არის მხოლოდ ყველა თანხმდებით უკვე ამაზე ცხადია, მხოლოდ უკრაინის ტკივილი და პრობლემა, ეს არ არის რუსეთის მხოლოდ უკრაინაზე თავდასხმა, ეს არის თავდასხმა ევროპულ უსაფრთხოებაზე, თავდასხმა ღირებულებებზე, ფასეულობებზე, ადამიანებზე, სიცოცხლეზე და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. რა თქმა უნდა, რუსეთის გეგმა ჩავარდა, რუსეთის ხელისუფლების გეგმა ბლიცკრიგის და ამაზე უკვე ყველამ კვალიფიციურად ისაუბრა და გასკვნებიც გააკეთეს, რა გველის წინ მოლაპარაკებები მიმდინარეობს მძიმედ და რთულად. უკრაინის ხელისუფლების წარმომადგენლებმა ცოტა ხნის წინ განაცხადეს, რომ ამ მოლაპარაკებებმა შეიძლება კიდევ გასტანოს 2-3 კვირა, სულ მცირე. ეხლა უკვე ის ფაზა არის, როდესაც რუსეთის მხარე ცდილობს, რომ საკუთარი პოზიციონირება, საკუთარი სურვილები მოახვიოს საზოგადოებას, მსოფლიო საზოგადოებას. თითქოს ეს უკვე შეთანხმებულია უკრაინულ და რუსულ მხარეებს შორის. რა თქმა უნდა, უკრაინა თავის პრიორიტეტებს ასახელებს და ურყევი ამ სურვილში. ეს არის მისი ტერიტორიული მთლიანობა და სუვერენიტეტი, ეს არის მისი ჯარების დაუყოვნებლივ გაყვანა, რუსული ჯარების დაუყოვნებლივ გაყვანა ქვეყნის ტერიტორიიდან და უსაფრთხოების გაცილებით უფრო მაღალი ხარისხის გარანტიების მიღება. რუსეთი რო გაჩერდეს, რაღაც ხელში ხომ უნდა ეჭიროს, რაღაც უნდა წაიღოს. მივდიოდი მანქანამდე, ცოტა რამდენი წარმოსადგენია, რომ თქვას რუსეთმა, რომ უკაცრავად კიდევ შავა წავაგე და წავედი ახლა. კიდევ უფრო მეძგე. ყველაფერს თქმობ. მე დასკვნას იმიტომ ვაკეთებდი აქ, რომ მე შეთანხმების პერსპექტივას სიმართლე რო გითხრა ვერ ხედავ.
Da, საერთოდაც, ხო, საერთოდაც მიმაჩნია რომ რუსეთის მხარე ამ მოლაპარაკებებს იყენებს როგორც და ეს არ არის მხოლოდ ჩემი აზრი, გაცილებით უფრო ავტორიტეტული და ჩახედული პოლიტიკოსები და ექსპერტები საუბრობენ ამაზე. რუსეთის მხარე ამ მოლაპარაკებებს იყენებს როგორც ესეთ კვამლის ფარდას, ესე ვთქვათ, ბურუსის ფარდას იმისათვის რომ ხელახალი კონცენტრაცია მოახდინოს ძალების და კიდე უფრო დამანგრეველი და გამანადგურებელი იერიში მიიტანოს უკრაინას. უკრაინას იარაღდება ამ შემთხვევაში. ერთადერთი მიზანი მოლაპარაკება არ არის ამას. არ არის. მათი ყოველ შემთხვევაში პუტინი ცდილობდა გუშინ რომ უკრაინა წელავს მოლაპარაკებას. ყოველ შემთხვევაში, რა თქმა უნდა, ყოველ შემთხვევაში დღევანდელი არსებული დისპოზიციიდან რუსეთისთვის ყოველთ მიუღებელია რაიმეზე შეთანხმების მიღწევა, იმიტომ რომ უფრო წამგებია მდგომარეობაშია ვიდრე რუსეთი. ამიტომაც არის მისი ეს მუქარები საერთაშორისო თანამეგობრობის მიმართ, მედვედევი იძახის რომ ყველას მიუჩენ თავის ადგილს, მინიშნებები ეგრეთ წოდებული ყალბი დროშის ოპერაციის განხორციელებისთვის ქიმიური და ბიოლოგიური იარაღის გამოყენების საფრთხეზე და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. არსენალში მას მავნებლობის და ბოროტმოქმედების კიდევ აქვს სამწუხაროდ კიდევ უფრო დამანგრეველი. ასე რომ ერთადერთი მისი სახის შენარჩუნების ვარიანტი, თუ შეიძლება ასე თქვა და გზა შეიძლება იყოს ცეცხლის შეწყვეტა იმ გზავნილით, რომ მან მოახერხა და მან მნიშვნელოვანი სამხედრო ინფრასტრუქტურა განადგურა უკრაინის, მას შეუძლია მიუბრუნდეს თავის ხალხს, თუ შეიძლება ასე ერქვას იმ ხალხს და მიუბრუნდეს და უთხრას რომ აი მე გავანადგურე, დემილიტარიზაცია მოახდინე. ხო გავიგე, ეს იქნება საკმარის საპირწონე იმ სხვერპლის რომელიც აქვს რუსეთს ახლა. ხო შეიძლება დღეს დამალოს რამდენი ჯარისკაცი აქვს და არ იმაგრა საბოლოოდ ეს ყარ დაიმალებო ახლა. საბოლოო ჯამში ეს არ დაიმალება, მაგრამ მას აქვს იმედი, რომ სამაგიეროდ პროტესტის ჩახშობა იქნება შესაძლებელი და ის წარმატებით ახერხებს ამას, რომ კონტროლზე ყავს აყვანილი და სიმართლე უნდა ვთქვათ, მწარე სიმართლე უნდა ვთქვათ, 71% რუსეთის გამოკითხულთა, ასე ვიტყოდი მე, გამოკითხულ რუსეთში გამოკითხულთა 71% მხარს უჭერს ვლადიმერ პუტინის სპეციალურ სამხედრო ოპერაციას, ესე რომ დავარქვათ ზუსტად მის შეჭრას, ბავშვების მკვლელობას, მშვიდობიანი მოქალაქეების ხოცვას და სამოქალაქო ინფრასტრუქტურის განადგურებას. არ გადის დღე-ღამე, რო არ გაანადგურონ სკოლები, ბაღები, სამშობიარო სახლები და ასე შემდეგ. ამ ხალხს აჯერებენ რომ ამას ჩვენ ავშვებითო, ეს თვითონ უკრაინა ბომბავენ რაღაცა. ასე რომ მაგას ვამბობ ზუსტად. მისი ყველაზე მთავარი პრობლემა ამ ჯარის გამოყვანა და ამ ოპერაციის შეწყვეტა და შეჩერება კი არ არის. პირველი არის ის რომ ეკონომიკურად განადგურებისკენ მიდის სწრაფი ნაბიჯით, რუსკი სამხედრო ვაენი კარაბლზე უფრო სწრაფად მიდის იქითკენ, სადაც იყავს თავისი ქვეყანა და ყოველ დღე არ გავარ, ვარ წავიკითხოთ უმსხვილესი კონცერნების, ჰალიბურტონზე წავიკითხი, აგერ სანავთობო კომაში სფეროში უმსხვილესი კორპორაცია ბოშის კონცერნი გავიდა, დღე არ გავა, LG გავიდა და ასე შემდეგ. ნესტლე არ გადის და ეხა პროტესტია. ხო, ნესტლეს მიმართ არის სერიოზული პროტესტი და რამდენად გაუძლებს ამ წნეხს, საერთაშორისო წნეხს, ესეც მათი არჩევანია. მერე ვიცით, ათეული წლების მერე ეს დამღა როგორ ედო მთელ რიგ კომპანიებს, რომლებიც ნაცისტურ და ფაშისტურ გერმანულ მათ შორის დიზაინერებს და ასე შემდეგ და ასე შემდეგ, ვინც თანამშრომლობდა ნაცისტურ და ფაშისტურ გერმანიასთან. ბოსი გახსოვს, ხო? თქვენ ახსენეთ. ჰუგო ბოსი. დიახ. და შესაბამისად, ეს არის მისი ყველაზე დიდი პრობლემა. სახში ეკონომიკური პრობლემები იზრდება საათობრივად. არა ყოველდღიურად, არამედ საათობრივად. აი ამ პრობლემას ვერ გაართმევს თავს ეს ერთი. ანუ ამის იმედი გვაქვს რომ, მაგრამ ეს ეკონომიკური პრობლემები სანამ არ დაარტყამს,
Mă-am de hoșe izle, bă, Ucraina zda angrios. Samtuharot midi saketken, misi hvela nabiji ehla gampirobebulia, imitrom da angrios, dași amiti fizicuri da angrevit, ce e cados moralurat da angrios Ucrainului sa zgadoeba. Andros igeps sapirispiros, struliat sapirispiros, Ucrainul i-a zgadoeba, el țulovanie, rogor țara stros, da, sarta și ori sotana mego vreobistuisac, Gulțvela Twitter, scata și ori srode sa Americi și erte boli state, vis prezident ma Biden, ma tvaro, tiah, Isaris, omis, tam nașave, da, Isaris, cacicea mea, cacahi, Sveli arstui se șore ulic, arsuli, da, nisi prezident, omis gamon, atkame, vis gamon stile, bidan gamon dinare, Carcoli, ce și zgan stam condaro, maleve, mohte, potam, mis administrații, smier, gașa la șineba, da, corect, ireba, magram. Americi și erte buli state bistuis, tidișu ideului, cu ecane bistuis, democrati uli, tana megobro bistuis, Vladimir Putin, Aris, Sarta și Oriso, Omis, Damna Șave. Anu, Putin, Ugo, Gahta, Aruci, Carlo, Dogon, Lotkoa, Helsuisa, Arčamu, Artu, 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 Arčamu, Artu, Artu, Aruci, Ketrovani, Ialurat, Aris, Ketrovani, Sarta și Oriso, da, Bukan, da, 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 ar n-am tău de procesii, nici mi-mart, n-am ochi de bulebis. Ies, dar ce bai scăzut, Vladimir Putin m-a ce ne uratiți, srom, hval. Coela ze sust, da, am gebian, rad ca Mauriț, ha, vrea să-ți ca Mauriț, ha, ucrainis, hridan, ce tam hme bas. Budapeștis memorandum ze uprosust, an mis donis, ce tam hme bas, ați chiro, muanțe, rosheli. Mis mi-mart, ies, n-am ochi de buleba, ies. Pacte biamas, soțhlat, live și ureb stelim, soplio, rogor, hoțaus și dobian mocala kepsi, sarsa da arca o mere. Camuri, scurie. Agarar coela sau brob, suco, e mazeta, coela atuit snobiere. Sami twist sin, veru ce în tandan, da ce mașini, met cu arom, Nord Stream ori, știlo e tisnac, adiori, gasadeni, daria. Hot, ce în cele maghet cu ce în tisnac, sau țari optimisti, harta, am o ircevi, am optimismi. Tam tau rebulia, tertmet miliardi ani proiecti, dar e da germanii am gatuit snobiere, rom, cam alternativul, isini, midioden, atomuri electroșadgurebis, tahurvis gzit, da, da, eskegma zomi era, conda, saieto, atomuri energie, gamomușe, ba, unda, dasrule buli, po saieto. Germanii este teritoria zem, soane, vis, kansa kutrebuli, ideea, po esma, gramatic, nu viere, mendrum, am fascistis, tamna șaves, putinis, pirobepsi, realurat, hvela nairat, hvela mhriv, mastan, energosferoși, tu scoa tipis seriozuli, tanam șromloba, tam tau rebulia, da gamoric hulia. Twitch rodelic, ia twitch nu pierim, seama simit omrom, nihtarom, ehla bolos mainz, bolos mainz, gamo prizlevi sam džera, magram misi es pragmatizmi realura, sak marisia, mi rebuli, mas benefitebi, da, ukoe, i sedat sirtuili su haresari, istorie, magram, mainz e hat stilov, sora, hat sa distancireba muahtinos. Ho, gunki batono, magram sabolo jamshi meraze saubrovdi. Ho, mi ruseti polomde amas gacelaus. Ase martor, ai pres magalitat, ca ertem ursane post da zveru iskan schadeba gaustel, da nahab de albato, ruseti inzulebuli gahta še cuala, operațiul de goma, boben istini, da, ahla mihaus, mihoba, camopitui strategia. Kremlin, stilos, damalus, didi raudumi, sadam, da na kargi džaš. Ai sar sau baro, anu israel, gamovi, da, deham, mihoba, camopitui strategia, sunt ucrainis, camopitua zeare. Ak sau bari, da, sadam, ai se economicuri, sancțiebi, im ședex, gamovi, repsro, putin inzulebuli, იქნება გაჩერდეს მანამდე შეიძლება უკრაინაც გამოფიტული იყოს ამიტომ აი აქ რა გამოსავალი არსებობს რომ მანამდე გააჩერო პუტინი
Vidre tuiton gahteba inzule bolga. Vidre Ucraina bolga. Bolga da ingreva. Sva gamusa vali arari. Realurat simartero gitkhra. Art Zelenski romlis aktovaneba romlis mimart saqovolta soplioshi. Zelenski sats ara aks sva gamusa vali. Garda imisa ro shedegi miiqanos gamarjvebamde. Amas gamarjvebis dasasrulamde. Imitom rom ხვალის რო გამოვიდეს და თქვას რომ აი ეს ისეთი შეთანხმება გვაქვს რომელიც ახლა შესაძლებლობას მოგცემს რომ სული მოვითქვათ მაგრამ რაღაცეების არსებითის დათმობა მოგვიწევს მას ქვეყნის შიგნით აი როგორც არის ახლა წერვალზე ისე მოუტრიალდება უბრალოდ უკან დასახევი გზა არა აქ ზელენსკის არა აქვს არ ზელენსკის არა Ai როგორ შეიძლება ეს გამოვიდეს შეთანხმება? Ai მე ეს არის 2-3 კვირის ამბავი. Ხო, წარმოვიდგენია. Ხო, აი არისტოვიჩიც მაგას ამბობს, რომ 2-3 კვირაში რუსეთი უკვე იძულებული იქნება ყველაფერზე დათანხმდეს. კი, აპრილი. Აი მე ასე ყველაფერზე დათანხმებას არ არის. ყველაფერზე დათანხმებას არ არის. ეს რო უი უკაცრავად წავაგე და წავე. არა, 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 მაგისი ილუზია არავის არა. ყველაფერზე დათანხმებას არც არისტოვიჩი არ ამბობს. Magram impirobebit, romelic aqs Qirimis aghiarebas ukan ar tsairebs Putini tavis sitsotskhleshi Qirimis aghiarebas ukan ar tsairebs. Donbasis da Luhanskis aghiarebas romelsats itkhovs iseve rogorc Qirimisas Zelenskisgan ar gaaketebs Zelenski arasots. Arasodis, მისი ნომერი. Ანუ ექსაკითხება ერთად როგორ შეიძლება გადაწყდეს? ექსაკითხი შეიძლება. Ანუ არც ის დაიხებს რუსეთი უკან და იტყვის რომ თქვენ ნუ ათ არ აღიარებთ, მე მაინც ვაღიარებ, მაგრამ ზელენსკის არ აღიარებს და დარჩება როგორც იყო აფხაზეთი და სამხრეთ ოსეთი. ორი ასოს ოლექსი არესტოვიჩის მოსაზრებაში და პოდოლიაკის მინიშნებებშიც იყო ესეთი სხვათაშორის ფორმებზე აი ამ ტერიტორიების მართლობის. შესაძლო ფორმებზე ორმხრივი რაღაცა ვადით შეთანხმების ამ მართლობის ერთი და მეორე საერთაშორისო ჩართულობით ამ მართლობის რეალურად შესაძლოა ეს საკითხი აი ამ მიმართულებით წავიდეს რომ აღდგეს უკრაინის კონტროლი ნაწილობრივი მართალია იმ ტერიტორიებზე მაგრამ იყოს ეს ერთობლივად გუნისკო დონბასის რეგიონს, იმიტომ რომ ყირიმი ანექსირებულია და რუსეთში მენტალური რევოლუცია უნდა მოხდეს. ცვლილება უნდა მოხდეს. არა, პუტინის ამაზე შეიძლება იყოს ასეთ რა, რომ დარჩეს სტატუს კვო ორივე მხრიდან და რაღაცაზე ამ შეიძლება ან როგორც იყო ომამდე მაგალითად, ხო, უკრაინა არ აღიარებდა, მაგრამ რუსეთი დე-ფაქტო აკონტროლებდა. ჩვენთან როგორც იყო 2008 წელს, დღესაც როგორც არის პრინციპში, ხო? ჩვენთან როგორ არის? ჩვენთან არის რომ რუსეთს აღიარებული აქვს აფხაზეთ და სამხრეთ ოსეთში, ჩვენ არ აგვაქვს აღიარებული და არც დანარჩენ სოფლიოს. ანუ ასე შეიძლება დარჩეს დონბასი. არა, ასე ვერ დარჩება. რუსეთმა დატოვოს თავისი აღიარება ძალაში, მაგრამ ნუ მაქსიმუმ ბელორუსიამ აღიაროს კიდე. ასე ვერ დარჩება, ასეთი შეთანხმება, შეთანხმება უნდა იყოს კომპლექსური. ჩვენ არ გვაქვს დეტალები, მაგრამ ჩვენ ვიცით რა არის ძირითადი პრინციპები, ხო? უსაფრთხოების უმაღლესი ხარისხის გარანტიები, უმაღლესი ხარისხის გარანტიები, ტერიტორიული მთლიანობა და ჯარების დაუყოვნებლივ გაყვანა. აი ამ მიმართულებებით როგორ მოხდება ამ წერტილების დაახლოება, ეს უკვე მომლაპარაკებლების პასუხისგებლობაა და ხელობის ამბავია, მაგრამ რეალურად უკრაინა დგას ძალიან პრინციპულად ამ სამ უმთავრეს და უმნიშვნელოვანეს მიმართულებაზე. თან არ დაგავიწყდეს, რომ ჰააგაში პროცესი გაგრძელდება, ეს ერთი. მეორე, დათვლილია პრაქტიკულად უხეში დათვლებით, სადღაცა 9 ტრილიონის ზარალზია, უკვე საუბარი დოლარის ზარალზია მიყენებული რუსეთის მხრიდან უკრაინის მიმართ. ამაზე ფაქტობრივად იყო ინფორმაცია, რომ ევროკავშირი განიხილავს, რომ ეს გაყინული აქტივები რუსი მილიარდელების გადაურიცხონ მერე უკრაინას. ასევე იყო ინფორმაცია, რომ ინდივიდუალურად შეიძლება ქვეყნებმა სწრაფად დამოუკიდებლად გადაწყვიტონ ეს საკითხი და რაც იქნება ძალიან სწორი. ჩემი აზრით. Ну, კი ბატონო, ეს ყველაფერი გასაგებია ომის მერე, უბრალოდ ეხა ჩვენ კიდე ცხოვრობთ, როგორ შეიძლება დასრულდეს ომი.
dar am de chanși. Astfel de bă, mai am de vidre Ucraina, când da în întrucât ovel dreo. Omi este nici n-aș ovel dreo. Da, hopul Calebs, Baușuebs, Calebs, Baușuebs. Da, așa și am de plus economicul zaral cu Ucraina este ușda. Așa și am de. Ara mai goni arom. Ai es rat scrită în tip de azur. Tu cu a gamu pe tu strategie. Am as golis cop. Să arăm Ucraina va. Rusetei, e ca să aici clogurul curebs. Liscrigi, ar gama mui vida, e batono, magram, ne da sa cargi, agara ferima, e mitor, economicul sancție, la suna da e cesebine, da sa luci, o da feri, da mi ceses, me da suera fers, vehar da magleben, e har ascuar gau, dau bomba, da bomba, o vel dre, sa nam, ar da va cioche cu Ucraina. Anu, ai ideea ze ce olis berketi, ca am is, e tu hamin da, rusetze, da sa luci, o sa nam misi, economicul sancție, maze, imbok, me da, ma nam de gacerdes. Da, bolum de argonat guros. Ucraina am da bombe bit. Realurat simarte rogit că am istikit mesame soplioomia. Da, opelat stilul su arido, stavi mesame soplioom. Erti, visi chartuloba, ceidleba, ihos, efectis mkoneda, efectis shedegis momtani, sheileba ihos, chinetis chartuloba, da, chinetis președinte chinezii da Americii șeite bolistate bici președinte bici sau barici ședga. Tumșa icari co diserom Biden mat xonit mi marta șenici irime icneb da el apară co da șed cuitos da bombuau. Ara icii co sau bari maze la ședge bici șeile ba moutanos negatiuri chinez imșem trevoși tu raime seriozum xarda ceraze icneba sau bari. S-a interesat informația cu Lavrovis Titrinavi. Lavrovis Titrinavi și mă brune, ba, e sorry. Dam, ratkma unda, zalia, nișnul lovania, is rom, NATO, mudmivat, hasusuams, rom, is arcea, e treba, ai germanii, stau dat sus ministri, scanscha de vat sau echit, hehag, zadrom, arcea, e treba, Ucraina s-a dat, ruse, ce ori somși, is arcea, e treba, Ucraina, prezident, pa, smisat, smisa martiho, da, vin se elodă, mis mi martuas. Mi martă, mi s-a zarcondat survili. Arde, mi s-a urat. Ca să cartoască, Dauartam, tu ai prins, dauartam, rasti, știi, Slovacia este teritoriul de dauartam, sunt în Ucraina și ce-am văzut. Slovacia este teritoriul de dauartam, ca abedus, iți man, șeniura, trovei dauartam, asta, America e leb macician, da, NATO macicis, rovei dauartam, sver gabedus, da, da, hakeneps. I care rachete mi s-au denovazie, e se, e sama si, ho, rar, sistema, ho, domelici, spris, rachete mi s-au sa unebel copat, rogor, suit prin aubis, i se, nastroli rachete mi. Ce se va mișca? Te masați, ahciuru, adamo, maragheba, ce deba. Schwakvek, neptanat, mim din areos. Ola paragheba, bibi, rachete, bizdamate, bitmico deba, ze. Slovakia, straca, simas, plianat, complex, ce mi-a spus, sa se viari, sau bari, sa berznece, rumastan, mim din areos, ola paragheba, bibi, schwakvek, neptan, mișat, ski, auks, es rachete, bibi. Es, ikneba, alian, seriozul, iamo sunt qua. Ucrainist. Ce am să obrăm, nu, nahot, imediat, este mahlat, mohteba, scola feri, magram, manam, de mola para kebebe, să obrăm, de ta, a mola para kebebe, se este ta, sa gither, neutralitate sistemă. Robert Sats, Ruseti, Akeneps, ta Robert Sats, zec Ukrainist, prezident, manam, de germet, cuaro, kibatono, ohonda, momeci, traga, sva garantie. Ai acrogor, picro, program, ne, ce izlube, e sa gither, moce, ce tahme, sistemă. A galitat, Ucraina, sa, ce orice, da, Ucraina, da, tahme, sa, ne, Vistavat, mira, ce guizli a țalke gada cema una mi uzgunat, albat s-o gadat neutralitetis imdeni forma. Ta iseti istoria arsebos, realurat, ho? Aiba,
rusul m-am xarem ca ahmiana mișpii sasurueli. Austriuli, Schweduri, neutraliteti. Ucrainele bine am băbero, am a circme va arz Schweduri, dar arz Austriuli. Da, și cineva ucrainului neutralitet. Am șetan xme bis paketi sau tisile belinați liari, erti virtuali sa chemtipos. Da, erti zilieri sa chemtipos, da, da sa chelizgiat, Turketis. Tana monatileoba umaglesi kharisxis garantiebis micemashi. Turketan unda miscees? Turketma da ertma birtulma sakhemtsipo. A vtkad Britanetma. Vtkad da aseve kho minishneba ari rom aris didi Britanet. Ogond. Aseve Ukrainis khelisuflebam aghnishna rom es agar ikneba Budapeshtis memorandumis tipis aramavaldebulebeli shetakhmeba. Anu rastan goqs realurat sakme. Am neutralitetis terminze, accentirebisas, ce am avut clevaru. Realurat, sushua tipist, minda samhedro, șetanhmeba șeileba. Ședges, rom ik șeileba, ceaiceros, rom turuseti, dar voi sam șetanhmebas, tidi britaneti, dar turketi. Irdapir samhedrom hardacera, sahmoucenen. Hora, tidi britaneti, dar turketi samhedrom hardacera. Nu NATO, NATO chartos nici NATO este un lucru care are. Tu NATO are în bavald de boli. Ara, atunci când am meri amas mochoi ba magram. Es cele ba chemulite. Da, es ruse ruse trandu ne dat scopsera. Igiu NATO gamova ara. Ho, casa gebia, bune brivia magram. Ruse strat scopsera. Hoi ce le strat scops? De nazificația, de militarizația. Ho, es agața, ha, am mimartul lebit, șerbile bădaiți, es agața, am istonalobista, ucrainul im hareț, am bobstrom, zic, șeu tahtitrom, nazificații, sakitri, de nazificații, sakitri, seriozul, dar sunt naidge, simitoro, ala se bo saravitari, nici nebiamis. Ho, ruseti, neutraliteti. Rusetii s-ar modgenești, neutralitate, iar Ucraina este capitulație. A neutralitate, da, cum Rogor s-a modgenit, a dat Rogor Țico Ianukovici. Are Constituția și ețeros, rom, e arcet, bloc și argavertin. Salian Gargiero, Ianukovici, Rogor s-a Moldova și ești. Salian Gargiero, Arsene, Ianukovici, period. Ianukovici, man, ce ați era, ro, ara, arcet, sam hedro, bloc și argavertin. Oriata, tot hmet, els, tu vinmes esmis avanchavani asotsirebis shetankhmebis mnishnelobis da datertvis qalbi tavdablobis gareshe ert-erti tagani gakhlavart vins aseve iqo chart asotsirebis shetankhmebas shiatsires realurat Ukraina ar daushva rusetma asotsirebis shetankhmeba romelits ars kandidatobaze ganatskhadi iqo Ahlosa țari, o da mașin, ucraini și ignitați, europașiți, ca țile tu prosco, da muchi de bule, bai, o realurat, ucrainis, eurocaușir și ca țeuriane, băstan, dacă au șire. Mă chiar o am o protres, care bihia, da hoal, da zec, am eurocaușir mat, cu von der Leyen, ma uthra, ucra, ma strom, am astram de nimetru, da cir de ba, vidre misi, ganați, hadis, șest sau lisa status. Sismini ce baze gata, ce te leba mi-i reba. Anu. Anu, ești neutral de derag, mocea sa kmarisima. Arcara, Eurocamșita nu urtie toba sa ugrzala. Eurocamșita nu urtie toba sa ugrzala. E serti. Moldova asta mi-i mărte bași la sakete. Scho? Moldova, saxis, ești neutralul status, ești enarciune boli, aux, araferie. Ar serti na bici argada, adică imistui srom. Nestris piretis problema. Mogoare boli, coda, Rogorskim, Tavrobașit, sta. Parlamentul, Sahmasul, Belhelisul, da, Sakanon de Blușic, pro-da, Europul, Zalebi, pro-Europul, este Europul, Kohana, pro-Europul, Zalebi, Moide, Romelman, Staichos, Sula, corupții, Damarcevis, corupții, Sinavdek, Zolis, Euroași, integrații, Mimartulebit, Kvela Periga, Etarat, Chuengam, Liliguak, Gazis, Gada, Ketua, Pasis, Gadzuireba, Cnehiz gazlieleba, Moldova, da, ase shemdeg. Shesabamisa, neutraliteti, Ruseti, Sakmash,
და ცივილიზებული სამყაროს აღმაში და ისტორიაში ორი განსხვავებული რამ არის. Realurat, ეს არის მისი ვასალიტეტის ითხოვს ომის დასასრულს. Მისი ვასალიტეტის გაფორმებას რეალურად და არავის არ კონდეს ილუზია. დიახ. ხო, შესაბამისად, ანუ ამაზე შეთანხმება ალბათ არ შედგება. არ შედგება. მე იმითო გითხარი, გადაცემის დასაწყისშივე, მე ვერ ხედავ მანდ შეთანხმების პერსპექტივას. ხო, მაშინ როგორ უნდა დასვა, ანუ გამოდის რომ უკრაინულმა არმიამ უნდა გაყაროს რუსეთის არმია უკრაინის ტერიტორიაზე. ასე შეიძლება დასრულდეს. ზოლა მიდის, ღმერთმაქნას ესე უნდა დასრულდეს და ესეც დასრულდეს. იმიტომ რომ მე სხვა გამოსავალს ვერ ხედავ. რუსული ჯარი რო დემორალიზებულია, ეს ჩვენზე კარგად იცის ყველამ და გადასარევად იციან თვითონ რუსეთში. გენერალი გენერალზე მიყოლებით მიემგზავრება რუსკი ვოჰენი გარაბლის მიმართულებით. შესაბამისად ერთი 100 და 1000-ად გქონდეთ ეს. მაგრამ სამწუხაროდ ისტორიამაც ფათაშორის ისტორიულმა პრაქტიკამაც აჩვენა. ბელგიის მაგალითიც რო ავიღოთ. ხო? გამოაცხადა მე-19 საუკუნის ბოლოს ნეიტრალიტეტი ბელგია, მაგრამ სანამ ნატოს წევრი არ გახდა, მანამდე ორივე მსოფლიო ომის დროს გერმანია დაიპყრო და გადაუარა. შესაბამისად, ეს ნეიტრალიტეტი არის როგორც نيكოლო მაკიაველი იტყო და მეგობრები გთავაზობენ მოკავშირეობას და მტრები ნეიტრალიტეტს. ზუსტად ეს ფორმულირება არის საუკუნეები გავიდა და არაფერი შეცვლილა მისი ბრძნული გამონათქვამი. კი ბატონო, მაგრამ აი აქ მინდა უკვე საქართველოს საკითხს დაუბრუნდე. იმიტომ რომ იმ მოთხოვნაში რომელიც ომამდე დააყენა რუსეთმა უკრაინის ნეიტრალიტეტთან ერთად მოთხოვნილი იყო საქართველოს ნეიტრალიტეტიც, ხო? დიახ. შესაბამისად, რამდენად არის შანსი, რომ უკრაინაში როგორც არ უნდა დასრულდეს ეს ამბავი, ხა ვერ ფიქრობს, რომ გამარჯვების შემთხვევაში შეიძლება ჩვენ მოგვიბრუნდეს და იქ მარცხის შემთხვევაში შეიძლება ჩვენ მოგვიბრუნდეს, როგორც უფრო მარტივად გადასახლება ლუკმას, რომ უკრაინისგან დამოუკიდებლობად მოგვადგება ჩვენ. ხო, შეიძლება მოგვადგეს და იგივე პირობა წაგვიყენოს, ან ნეიტრალიტეტი, ან ომი. ჩვენ რა უნდა ავირჩიოთ ამ შემთხვევაში? იცი რა არის? ისტორიაში რეალურად საბოლოო ჯამში დარჩება მაინც ბოლო ის გადაწყვეტილებები და ის ნაბიჯები და ქმედებები, რომელსაც აირჩევს თვითონ ერი და მისი ხელისუფლება. სინამდვილეში დღეს ხელისუფლება მე არ ვიძახი არცერთ შემთხვევაში, რომ რაღაცა მილიტარისტული ქმედებები და განცხადებები უნდა კეთებოდეს, მაგრამ 24 საათიან რეჟიმში გამალებულად უნდა ემზადებოდეს ამ შესაძლო თავდასხმისათვის. ფაშისტურმა გერმანიამაც დაიპყრო ესენი, რა ქვია, ქვეყნები დაიპყრო და ჰქონდა დაპყრობილი სტატუსი. მაგრამ როგორც დაამთავრა ფაშისტურმა გერმანიამ, ისე დაამთავრეს ფაშისტური რუსეთიც. მაგრამ შენ თუ მას ბოდიში ამ სიტყვისთვის, მაგრამ წაუწევი და აი ვითომ თავის გადარჩენის მიზნით ნეიტრალიტეტის სტატუსს გამოაცხადებ, რომლის მიღების შესაძლებლობას სამართლებრივად მე ვერ ხედავ, იმიტომ რომ კონსტიტუციაში ჩვენ ნატოში გაწევრიანება ხო და ოპოზიციის არ დაჭერა ჭირდება. ეს მნიშვნელოვანი საკითხია, რომ იმისთვის რომ ჩვენ ნეიტრალიტეტს ჩავწეროთ კონსტიტუციაში, მარტო ოცნების გადაწყვეტლება არ ყოფნის. ოცნებამ შეიძლება ნაცნობს რომ დაუჭიროს ხარი და სხვა ოპოზიციურმა პარტიამ. შემდგომში თუ მოვლენები მძიმედ განვითარდა, მე ჩემი გითხარით და ეს პასუხისგებლობა გადმოიტანოს ოპოზიციის ხრებს და თვითონ გაიქცეს რუსეთში. ამაზე თითქოს ყველა არიდებს დღეს საქართველოს საუბარზე. ეს არჩევანი შეიძლება დაგვიდგეს ჩვენ. ძალიან მალე. ძა, ხო, შეიძლება. ამიტომ ოპოზიციას უნდა იყოს ჩამოყალიბებული, იმიტომ მას კითხავენ ხალხი, ოცნება კითხავს ბოლოს, რას ირჩევთ, ომს ირჩევთ ამ სიტუაციაში? და პასუხი რა უნდა იყოს ამ დროს? ოცნება არ ეკითხება, ოცნება პირდაპირ არქმევს ნაციონალურ მოძრაობას, ომის პარტიას. ხო, კი, ეს ახლა ესე არქმევს, მაგრამ მე თუ არჩევანის წინაშე დავდივარ, ოპოზიციასაც მოუწოდებს, რომ ადანაშაულებს იმაში, რომ თქვენ გინდათ ქვეყანა გადაჭეხოთ უბედურებაში. მე გულწრფელად ვიტყვი მართლა, რომ ხელისუფლების მხრიდანაც მოდის ჯერ ესეთი მძაფრის სუნი, მაგრამ მეორე ესეთი მოდის აღრეული გზავნილები. ღარიბაშვილი ამბობს, რომ
Tazuro, meu neva, coela peri, gada sa arăutare, arăutare, sabte, ce n-ar vrea mucreba, smece, mi s-a acum cu Ucraina și omi midis. Dar ce din a ministra cabinetului, da, mis parlamentis, leadershipi, kank aleps, zogi rasi zahi, zogi rasi zahi, sapet kiltana, bak, mobgenili, alașnikovis, mula, da, ase, șem, de gada, kavirkuit, ce-amu calibdin, kvithran, realurat, ramhela sapt, tu guax aerto saptche, tu guax, mașin rachetul de bam saptchis, ca să neitrale, blat. U საბჭოები საბჭოზე უფრო მაგარი ბიჭები ვიკრიბებით განცხადება ღიმილის მომგვრელი იყო, ომი რო არ მიდიოდეს, მარტა ღიმილის მომგვრელია, იმიტომ რომ ამ ინსტიტუტების უპატივისცემლობა რაღაცა უკვე ესე გაშარჟებაში გადადის. რეალურად. მაგრამ ურად მე აი სხვა რას გითხარი, შე რო იყო პრემიერ-მინისტრი და მარტივად გითხარი, მოგადგა რუსეთი, მოგიბრუნდა? დიახ. თანხდები თქვა მაზროში რომ მოგიბრუნდეს. Da, gîtchra, ro. Ana, tam tăcuți netalizi, ana rogorți Ucraina și șevedi da, David Zoom, și întâi ce mă vădiva. Rapasul față. Rad skinda, izda mabrale. Ruski vaini, arabal pasul nahoi. Ana să zile da, ertu ebi omși. Outsile vlad. Rad skinda, izda mabrale. Magram, as es ari ce mi zalian martivi pasuhi, mi toro es ari ce mi halchis arcevan. Es ari ce ni kvehni sarcevani. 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 Es ari ce am neutralitatea, smiti uroba, davam scoriu. Imitom rom, realura, da sam scoriu. Echla, vici, ro, dadis, džupebi, dadis, regionepsi, dadis, eshalhida, aparakopstro, Arguinda, zma omi, da? Este neutralitate, șei leba, argina mea. Agalte, nu chromobi, si misia, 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 ისეთი გააქტიურებული ახალგაზრდობა არასოდეს არ მინახავს, როგორც იყო ბოლოს უკრაინასთან მიმართებაში და რუსეთის მხრიდან აგრესიის საკითხთან დაკავშირებით. ხო, ყველა ჩემი თუ ადრე სხვა მიტინგებზე რაღაცა 5, 10, 20, 30 ესეთი უცნობი სახე იყო და დანარჩენი სულ ნაცნობი სახეები იყო, ეხლა 80% ახალგაზრდების გამოდის ამ აქციებს. არა აქვს ამ ხალხს, ამ თაობას არავითარი კვეთა, არც კულტურული, არც მენტალური და არც პრაგმატული კვეთა არ აქვს რუსეთის ფედერაციასთან. შესაბამისად, მე დარწმუნებული ვარ საქართველოს მოქალაქეების სწორ არჩევანში, ეს ერთი. Მეორე, პლებისციტს იურიდიულად სავალდებულო ძალამ არ აქვს თუ არ აისახება საბოლოო ჯამში შემდგომში კონსტიტუციაში. აქ ოპოზიციის საკითხის კიდევ ერთხელ ვიმეორებ, შეიძლება ეს ძალიან გამიზნული სტრატეგია იყოს ქართული ოცნების, რომ ოპოზიციის მხრებზე გადმოიტანოს ეს პასუხისგებლობა, რომ აი ამათ უნდოდათ ომი და თქვენთან აქ დანგრევა და სიკვდილი, ჩვენ ხო და რა უნდა ხდეს ამდროს ოპოზიციამ? ოპოზიციამ უნდა ქნას ის, რასაც მოითხოვს სახელმწიფო ინტერესები, რეალურად. არასდროს არ დანებდე. ეს არის რეალურად ის, რომელიც ქვეყანას გაიყვანს სამშვიდობოს. მე დარწმუნებული ვარ ამაში, შეიძლება ვიღაცამ ამლანძღოს, გიჟი ჩამტვალოს. იმიტომ რომ ხა, ამებელი ჩამტვალოს. ხო, უკრაინაში ეგონოს რუსის სისხლისმღურია. დაიღუპა მაგალითად, ხო, 100 მეტი ბავშვი დაიღუპა. ანუ დღეს ხო ომი არ არის, როგორც იყო შუა საუკუნეების განმავლობაში, როცა ორი ჯარი შეხვდებოდა ერთმანეთს ველზე და იქ მეომრები იღუპებოდნენ და იცოდი რომ შენს მაგრამ ხელისუფლებას მე პასუხისგებლობას არ ასდროს. დღეს ომი არის, არამარტო ჯარისკაცები იღუპებიან, არამედ იღუპება მშვიდობიან მოსახლეობა პირველ რიგში. ძალიან კარგი ჯარისკაცებზე მეტი იღუპება. უკრაინაშიც მშვიდობიანი მოქალაქე მეტი დაიღუპა.
ეხლა და ჩვენთანაც 2008-ში მშვიდობიან მოქალაქე მეტი დაგოღობა ვიდრე ჯარისკაც. ანუ 100-ზე მეტი ბავშვია დაღუპული. ამიტომ ასე არ დგას საკითხი, რომ ზოგი რო ამბობს, რომ რა დაემართათ ქართველ კაცებს, ადრე ომობდნენ, იმიტომ რომ თვითონ იცოდნენ, რომ თვითონ მიდიოდნენ ომში და ცოლშვილი შეიძლება შეედო ტყეში გაეხიზნა და დღეს შემოდიოდნენ, გვიპყრობდნენ და მე რა თუ დაგიპყრობდნენ კი ბატონო. დაწებდნენ, კლავდნენ. ხო, ანუ იცოდი რომ თუ მოიგებდი, გადაარჩენდი შენს ცოლშვილს და თუ ვერ მოიგებდი, შეიძლება ხო, ახლა პირა არა, სანამ მოიგებ, მანამდე გიბომბავს, ზურგში გიბომბავს ქალაქებს. ხო? ზუ შენ იქ ომობდა, ამ დროს შენ უნდა იფიქრო, შენი ცოლშვილი შეიძლება რაკეტა მოხვდეს თავში. სამწუხაროდ შეიძლება ვერა. ხო, შეხედავთ ახლა უკრაინაში ახლა. ამიტომ არის დღეს რთული ომის გადაწყვეტილების მიღება, და ამიტომ ვინმე ომში წასვლა ეშინია. არამედ იმის გამო, რომ ამ ომს პირველ რიგში ბავშვები ეწირებიან, უფრო მეტი ვიდრე მეომრები და ქალები. ერთი მიხვდი რა ზეა. რიგითი ადამიანი ვარ, რომელსაც მაქვს ჩემი მოსაზრება, მკითხე იპასუხე და ასე წამს და ასე მჯერა პირველ რიგში და იმის გათვალისწინებით რო ჩემი შვილები მოისმენენ ამ პასუხს პირველ რიგში და მაგის გათვალისწინებით და არსად არავის ილუზია არ კონდეს რომ ვეღაცას რაღაცა კოც დაიხურავს და წავა და საბძოლი უნდა იბძოლო ომი თუ იქნება საბძოლი ომი უნდა იბძოლო და ვეღარ დავამთავრე ხელისუფლება არაფერს არ აკეთებს და ეგ არის მათი პასუხისგებლობა. თუ გონიათ, რომ აი ამ ინსტიტუციების მოშლით, ამ უმოქმედობით არაფერს არ აკეთებს იმისთვის ყურის ძირში 21 საუკუნის კატასტროფა ხდება. აქ ისეთი ამბავი არის. მითო არ ეხება. აი ზაფხულის სეზონისთვის ვემზადებით და არ ეხება. არ ეხება საერთოდ და რეალურად ეხლა რაღაც სასტუმროების პოსტელების და იმის უზრუნველყოფა არის მთავარი თემა ამ იმისთვის, რა ქვია, რუსულენოვანი მოქალაქეებისთვის, რომლებიც წება შემოდიან. და ეხლა უცებ გახდნენ დემოკრატიის. მოკლედ მითხარი ამ საკითხში რომ როგორი იქნებოდა შენი პოზიცია ხელისუფლებას შეახმეს. მე შემოვიღებდი სავიზო რეჟიმს. მე პირდაპირ გეტყვი, რომ შეცდომა იყო ვიზო სავიზო რეჟიმის გაუქმება. მე სააკაშვილმა როცა. დიახ, შეცდომა იყო ეს და პირდაპირაც მაგმათით ათქვამი და ეხლა აუცილებლად შემოვიღებდი სავიზო რეჟიმს რუსეთის მოქალაქეებთან მიმართებით. გასაგებია. მადლობა დიდი გადაცემაში მონაწილეობისთვის. ალექსი პეტრიაშვილი იყო ჩვენი სტუმარი.